ყველა ის პირი, ორგანო, ორგანიზაცია, დაწესებულება, სწორედ ასე იწყება ჩამონათვალებისას რუსული კანონი ავალდებულებს იუსტიციის სამინისტროს მოთხოვნის შემთხვევაში წარადგინოს ინფორმაცია. წინააღმდეგ შემთხვევაში ის დაჯარიმდება. ამ დრომდე უცნობი ამტკიცებდა, რომ რუსული კანონი ფიზიკურ პირებს არ შეეხებოდა. მმართველი გუნდი ამას ახლაც უარყოფს, მაგრამ ამბობენ, რომ თუ ჩანაწერი ეჭვს იწვევს, მას შეცვლიან. სალომე ლაბაძემ მოისმინა განმარტებები, ის გეტყვის ასევე, იყო თუ არა ჩანაწერი ყველა პირზე მეორე მოსმენის შემდეგ გამოქვეყნებულ დოკუმენტში. როდის და როგორ გაჩნდა ის საბოლოო ვერსიაში. ერთადა შეიძლება ითქვას, რომ ქართულმა უცნებამ საკუთარი კანონპროექტი რუსეთში მოქმედ კანონს კიდევ უფრო მეტად დაამსგავსა. თუ რუსეთში მოქმედი კანონი ვრცელდება ფიზიკურ პირებზე, ჩვენი კანონი ფიზიკურ პირებს არ ეხება, ვისმენით ასეთ მტკიცებას მართველი პარტიის წარმომადგენლებისგან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, თუმცა როგორც ირკვევა მეორე მოსმენის ეტაპზე ქართულმა უცნებამ საკუთარ კანონპროექტში შეიტანა ცვლილება, რომლის შესაბამისადაც ახლა ინფორმაციის გაცემის ვალდებულება ვრცელდება არა მხოლოდ კონკრეტულ ორგანოებზე, ორგანიზაციებსა და დაწესებულებებზე, არამედ ფიზიკურ პირებზეც. ეს ჩანაწერი შეიტანეს კონკრეტულად ამ კანონპროექტის მერვე მუხლში, ხოლო შემდგომ მუხლებში წერია ისიც, რომ თუ კონკრეტული ფიზიკური პირი არ წარუდგენს იუსტიციის სამინისტროს შესაბამის ინფორმაციას და ეს ინფორმაცია მათ შორის შეიძლება იყოს საიდუმლო შინაარსის ინფორმაციაც, ასეთ შემთხვევაში ეს პირი დაჯარიმდება 5000 ლარით. და რაც განსაკუთრებით საგანგაშოდ მიაჩნიათ უფლებადამცო ორგანიზაციებს, არის ის, რომ იმ შემთხვევაში შიც კი თუ პირი გაასაჩივრებს იუსტიციის სამინისტროს ამ ჯარიმას, მას ამ ჯარიმის გადახდა მაინც მოუწევს იმ დრომდე, ვიდრე სასამართლო შესაბამის გადაწყვეტილებას გამოიტანს. ეს არის მონიტორინგის ფარგლების გაფართოება და ცდომა უფრო მეტ ინფორმაციაზე, ვიდრე ეს თავიდან პირველ ვერსიაში შეწერა. მეორე საკითხი უკავშირდება ჯარიმების გავრცელებას ინდივიდუალურ პირებზე, ფიზიკურ პირებზე, იმიტომ რომ აქ არ არის დაკონკრეტებული, რომ ეს მხოლოდ ორგანიზაციებს ეხებათ. საუბარია იმაზე, რომ ინფორმაციის არ მიცემა, ინფორმაციის ცდომის შეზღუდვა პირის მიერ ცალკე ჯარიმას ექვემდებარება. ესეთ ჩანაწერი მანამდე არ არსებობდა და მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი უარყოფითი თვალსაზრისით არის ის, რომ გასაჩივრებას, ამ ჯარიმების გასაჩივრებას ფაქტობრივად აზრი ეკარგება, იმიტომ რომ ჩაიწერა, რომ გასაჩივრება არაჩერებს აქტის მოქმედებას. ეს ნიშნავს, რომ ადამიანს თუ უსამართლოდ მიაჩნია ჯარიმა, რომელიც ამ კანონის საფუძველზე მის წინააღმდეგ არის მიღებული და თუ უნდა ამის გასაჩივრება, მას მოუწევს მაინც გადაიხადოს ჯარიმა იმ დრომდე, სანამ სასამართლო გადაწყვეტილებას მიიღებს. ანუ სასამართლოს გადაწყვეტილება გამოვა უფრო გვიან, ვიდრე გადასახდელი ჯარიმის გადახდის ვადადგება. ეს არის ფაქტობრივად სასამართლოში საქმის განხილვის პერსპექტივის საბოლოოდ ამოღება ამ კანონიდან. კანონის პროექტს უცხოური გამჭვირვალობის შესახებ მესამე მოსმენით თო ჩართოთ კენჭისყის რეჟიმი. 84 მომხრე ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართულმა უცნებამ ამ ცვლილების შეტანით საკუთარ კანონპროექტში ეს კიდევ უფრო გაამკაცრა, თუმცა შავა პაპუაშვილი გვიმტკიცებს, პარლამენტის თავმჯდომარე გვიმტკიცებს, რომ საქმე გაამკაცრებასთან არ გვაქვს, რადგან ფიზიკურ პირებზე კანონი ვრცელდება არა რეგისტრაციის აუცილებლობის ნაწილში, არამედ ინფორმაციის გაცემის ვალდებულების ნაწილში. თუმცა შავა პაპუაშვილს დღეს გაუჭირდა ჩვენთვის ეპასუხა, რატომ არ იყო მსგავსი ჩანაწერი კანონის თავდაპირველ ვარიანტში და რატომ გაჩნდა ის მხოლოდ მოგვიანებით, კერძოდ კი განხილვის მეორე ეტაპზე, და ვისი ინიციატივა იყო, რომ კანონს ეს ნაწილი დამატებოდა. როგორც შავა პაპუაშვილი ამბობს, ის, რომ ფიზიკურ პირებსაც მოეთხოვებათ ინფორმაციის გაცემა, წინამდეგ შემთხვევაში კი ისინიც დაჯარიმდებიან, ემსახურება მიზნად იმას, რომ კიდევ უფრო მარტივად და ეფექტურად შეძლოს იუსტიციის სამინისტრომ კონკრეტულ ორგანიზაციებზე ინფორმაციის მიღება და ეს არ უნდა ჩაითვალოს მისი მტკიცებით კანონის შინაარსის გამკაცრებად. მაშინ, როდესაც ქართული ოცნება გვიმტკიცებდა, რომ ეს კანონი არ შეეხებოდა ფიზიკურ პირებს და მარტო არასამთავრობო ორგანიზაციებს ეხებოდა, აღმოჩნდა და ფარულად შეიტანა ცვლილება მესამე მოსმენისთვის. მაშინ, როდესაც ამის უფლება არ ქონდათ, ხოლმე საედაქციო ცვლილებების შეტანის უფლება ქონდათ, დაამატეს მუხლი დანაშაულებრივად, რომელიც თვითოულ მოქალაქეზე სახელმწიფო საიდუმლოების შეგროვებას ეხება. ამით კიდევ ერთხელ ჩანს ის, რომ ეს არის რუსული კანონი, ეს ეხება მათ შორის ფიზიკურ პირებს, არა მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების პირებს, და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, თუ რისთვის უნდათ ეს კანონი აკონტროლონ ყველა ის ადამიანი, ვინც არის განსხვავებული პოზიციის. ხო, ხედავთ, აი რამ ხელა პრობლემა არის, როდესაც წერაკითხვა ეზარება ადამიანს და ურჩევნია ბრახაბრუხი და ყვირილი.
მეორე მოსმენი დროს იყო ეს განხილული. მეორე მოსმენა მოიხსენება თუ იყო ორი კვირის წინ. ან ეს ორი კვირის წინ ამბავი ახლა რა აღმოაჩინეთ რაღაცა. ნუ ეს ცალკე ისტორია არის და საქმე ეხება და ტყუილია. ეს რატომ გავხსენეთ? ტყუილია თითქოს რეგისტრაციაზე და ასე შემდეგ არის. აი კარგია რომ გაასწორეთ. ინფორმაციის მიწოდების ვალდებულებაზე და რატომ გავხსოვდა ეს ვალდებულება ფიზიკურ პირებსაც? ინფორმაციის მოპოვება არის საჭირო ხოლმე ცალკეულ ორგანიზაციებთან დაკავშირებით და ყველა ვალდებულია როგორც ორგანიზაცია ისე ფიზიკურ პირებს მიაწოდონ ეს საბაბო. არა, ნიშნავს თუ არა კანონის გამკაცრებას ბატონო შალვა? ანიშნავს მუშაობაში. ის რომ ქართული ოცნება მის მიერ სამი მოსმენით უკვე დამტკიცებულ რუსულ კანონს კიდევ უფრო მკაცრ ინსტრუმენტად აქცევს და თანდათან გაამკაცრებს ამ კანონის შინარს. თავიდანვე აცხადებდნენ ამას როგორც ოპოზიციონერი დეპუტატები, ასევე იურისტები და შესაბამისი სფეროს წარმომადგენლები, თუმცა ოცნებამ უნდა ითქვას, რომ იჩქარა კიდეც ამ მიმართულებით და ის არ დაეოდა თქვათ რამდენიმე თვის შემდეგ ამ ცვლილებების განხორციელებას და როგორც უკვე გითხარით ამ კანონპროექტის განხილვის მე ორ ეტაპზევე, ანუ იმ დროს როცა მეორე მოსმენით იხილებოდა ამ კანონპროექტის შინაარსი პარლამენტში, მას დაუმატაც ცვლილება, რომლითაც ის კიდევ უფრო მკაცრდება და რომლის შესაბამისადაც კანონი უკვე მოიცავს ფიზიკურ პირებსაც და მათაც ავალდებულებთ ინფორმაციის მიწოდებას იუსტიციის სამინისტროსთვის.